ჩვენი სტუდიის სტუმარია გირჩიმეტი თავისუფლების წევრი ბორის ჩელეყურვა. ბორის, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. პირველ რიგში ცხადია თქვენს გვიპასუხეთ ამ შეკითხვაზე, რა იყო, რა საინტერესო მიგნებები იპოვეთ თქვენ აერაის კვლევაში, განსაკუთრებით პარტიულ და პოლიტიკურ ნაწილში. მოგესალმებით, ახალი ამ კვლევაში დიდად არაფერია გარდა იმისა, რომ არ შეიძლება ქვეყანაში, სადაც 10-დან 9 ადამიანს უნდა ევროკავშირი და უნდა დასავლეთი, შენ გამოდიოდე და ანტიდასავლურ მესიჯებს აბცელებდე და რუსულ კანონს იღებდე, ეს ყველაფერი უკვე აისახა ქართული ეროვნების რეიტინგზე და მათ აქვთ რეკორდულად დაბალი მაჩვენებელი. ეს არის სიახლე, რაც ვნახეთ და ვნახეთ, რომ უკვე იმის ლაპარაკს, რომ ქართული ეროვნება ცუდი ხელისუფლება, აზრი დიდად აღარ აქვს, იმიტომ რომ ქართული მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ყველაფერს უკვე მიხვდა. თუმცა პრობლემა არის ის, რომ აღარც ოპოზიციას არენდობიან და აქეთ არის ძალიან დიდი მოედანი, ადამიანების დიდი რაოდენობა, თითქმის 1/3, რომელიც არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არენდობა და დარწმუნებულია, რომ ეს არის სათამაშო სივრცე არა ქართული ოცნებისთვის, არამედ ოპოზიციისთვის. მე ვნახე სხვათაშორის აქტუალური ოპოზიციონერებიც ამ კვლევის შედეგებით, ეს იყო ძირითადად ნაციონალური მოძრაობიდან ადამიანები, რომელსაც უხარიათ, რომ 6% აღარა აქვთ, როგორც წინა ინდივიდუალურ კვლევაში ჰქონდათ. და გასაგებია, რა თქმა უნდა, ეს სიხარული ჩემი პარტიის ამგვარის და მეც გამიხარდებოდა. თუმცა თუ ჩვენი მიზანია, რომ პროგრესული ძალა ხელისუფლებას მოვაშოროთ, ეს კვლევა ნამდვილად არ არის სასიხარულო ოპერაცია. აი, გითხარით უფრო მეტი, აი თქვენთვის რატომ არ არის ეს ახფთოვანების საგანი, ეს შედეგები? შემდეგი არჩევნები იქნება 5%-იანი საარჩევნო ბარიერით. როგორც ხედავთ კვლევაში, 5%-იანი საარჩევნო ბარიერს გადალახავს ამ მონაცემები მხოლოდ ორი პარტია, ეს არის ქართული ოცნება და ეს არის ნაციონალური მოძრაობა. მათზე გადანაწილდება დანარჩენი ოპოზიციური პარტიის ხმები, ანუ საპარლამენტო უმრავლესობას მიიღებს ქართული ოცნება და მიიღებს პარლამენტს, რომელიც იქნება უკიდურესად პოლარიზებული იმ ადამიანებით აკომპლექტებული, რომელიც ერთმანეთს ვერ აღარ. კი, ის გონიათ, რომ ეს შეიძლება ასე იყოს, აი წელიწადნახევრის შემდეგაც, ჯერ ხომ ძალიან შორს არის არჩევნები, რამდენად რელევანტურად მიგაჩნიათ ახლა? რა თქმა უნდა, არჩევნები სხვათაშორის არც ისე შორს არის, თუ ჩვენ გვინდა, რომ ქართული ოცნებას დაუპირისპირდეთ, რომელსაც ჩვენზე მეტი ადმინისტრაციული რესურსი და ჩვენზე რომ მეტი ფული აქვს, მაშინ ჩვენთვის უკვე საარჩევნო პერიოდი დაწყებული უნდა იყოს, სამცხეობა ოპოზიციისთვის ეს ასე არ არის. არჩევნები ძალიან ახლოს არის და კი, მუშაობის შედეგად შეიძლება ამ ყველაფრის თავიდან ბოლომდე შეცვლა, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ კვლევას დღეს, რა იქნებოდა ამ კვლევის შედეგები. ამ კვლევის შედეგებით უმრავლესობას აიღებდა ქართული ოცნება, ამიტომ ეს მათთვის დიდად საბალალო არ არის. 20-20 წლის არჩევნებში რომ ყოფილიყო 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, 48%-ის ნაცვლად აიღებდნენ 60%-ს და გვექნებოდა ნამეტნავად იდიოტური პარლამენტი. რადაც იყო 20-20 საარჩევნებში უფრო დაბალი, კი ბატონო. ხო, ანუ წარმოიდგინეთ, ანუ ბიძინა ივანიშვილი თავის დროზე გამოდიოდა და გვიხსენდა, თუ როგორი კარგია ნულოვანი საარჩევნო ბარიერი, ანუ ბუნებრივი ბარიერი ჩატარებული არჩევნები და დღეს უკვე 5%-ია სინარჩუნება. რატომ? იმიტომ რომ მათთვის არჩევნების მოსაგებად საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ან ბარიერი ქონდეთ, ან მაჟორიტარულ სისტემას ან იყოს შერეული და დღეს, როცა მაჟორიტარულ სისტემას საერთოდ მოვაშორეთ, მათ დარჩათ ბარიერი და ებღაუჭებიან, რომ ამით გამოიმარჯვონ. ყველაფერს რო თავიდანვე, ანუ საარჩევნო დღეს დარღვევის ველბიჭებს ამოჩოლის მოსკილას, ეს არის მათთვის ეხლა რაღაც არასეს ებღაუჭებიან და ამით მოიგებენ არჩევნებს. და საპრიწონეთ, რას ხედავთ? საპრიწონეთ ხედავთ, რომ ოპოზიციური პარტიები ამ თემით არ ინტერესდებიან, თითქოს მათ ვიღაც პოლიტექნოლოგებმა მოუთხრეს, რომ სისუსტის გამოვლინება იმის თქმა, რომ შეიძლება ვიღაცამ 5% ვერ აიღოს და ჩემთვის მაგალითად 5% 100,000 ადამიანი და ვიღაცას თუ გონია, რომ 90,000 ადამიანს არ აქვს ამ ქვეყანაში იმის უფლება, რომ პარლამენტში რამოდენიმე წარმომადგენელი ყავდეს, და ვიცი ნებისმიერ სივრცეში მზადოა რომ დავსხდეთ და ამაზე ვისაუბროთ. უბრალოდ მე მჭირდება ამ თემის ირგვლივ ამ ოპოზიციურ პარტიებში ვისგულისხმობთ საპარლამენტო ოპოზიციას. მე არ შეხვედრი ადამიანები, რომლებიც ამ თემებზე აქტიურად საუბრობენ. კი, ანუ თითქოს ეს არის პრობლემა და თითქოს რაღაცნაირად იმ ნარატივს ეწინააღმდეგება, რომ რა შეიძლება მალე უნდა გავაგდოთ და არა, ეს ასე არ არის. ანუ ხვალ თუ იქნება რევოლუციის შესაძლებლობა, მე მზადვარ და მე თანახმავარ ამა თუ ამ ქვეყნიდან გავყრით, მაგრამ უნდა მოემზადო უარესისთვის. უარესი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს არჩევნები 5%-იანი ბარიერით და ნამდვილად უარესი იქნება. მე არ ვიცნობ ჭკუათ ყოფილ ადამიანს, რომელსაც უნდა რომ პარლამენტი ქონდეს, სადაც ქოცებიდან ნაცები იქნება ერთად ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს ვერც კესაუბრებიან და პაურეს უთხამენ. როგორ შეიძლება ესეთ ქვეყანა გულისხმობს? კი, ამ თემაზე აპირებთ ბორის, აპირებს თქვენი პარტია კონსულტაციებს სხვა პარტიებთან. გირჩიმეტი თავისუფლება ყველაზე მეტად თანამშრომლობს დროასთან და სტრატეგია აღმაშენებელთან ამ მოცემულობით. ეს არის სამ სამეულის პოზიცია ამ აერაის შედეგების შემდეგ, რომ 5%-იანი ბარიერის თემა უნდა იყოს ახლა ყველაზე აქტუალური, თუ არის? ეს არის ჩემი პოზიცია ზოგადად, ჩემი პარტიას ეს პოზიცია აქვს დასაბამიდან, რომ ასეთი ხელოვნური ბარიერებით ადამიანების ნება არ უნდა შეზღუდოთ და მაქსიმალურად
უნდა იყოს ასახული ჩვენი მოსახლეობის ნება პარლამენტის შემადგენლობაში. მე არ ვიცი რამდენად დაინტერესებიან სხვა პოლიტიკური პარტიები, რა თქმა უნდა, ვაპირებთ საუბარს და ნუ რასაც ამბობენ ახლა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, ძირითადად იმაში ვეთანხმები, რომ უნდა გავძლიერდეთ და უნდა იყოს კოორდინაცია და კოორდინაცია მაინც და მაინც არ უნდა იყოს აქმული როგორც პოლიტიკური ერთობა და ადამიანების გაერთიანება, რომ აი წელიწადნახევრის შემდეგ ჩვენ რაღაც არჩევნებზე გავდივართ ერთად. აი თქვენ როგორი კოორდინაცია წარმოგიდგენიათ? მე წარმოვიდგენი ისეთ კოორდინაცია, როგორც იყო 7-8 მარტის გამოების დროს, ანუ ჩვენ გვაქვს მარტივი მაგალითი ერთადერთი წარმატება, რა ვიცი, ჩემი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში, რომელიც არც ისე დიდია, თუმცა მანამდეც თუ შეხედავთ ამ ადამიანებისთვისაც ეს ერთადერთი წარმატება და არის ფორმულა ველოსიპედის გამოგონება არ გჭირდება. რა მიმუშავა მარტის გამოების დროს, გარდა იმისა, რომ ქართული ოცნება იდიოტებით და ხუნძური ხელისუფლება, იმუშავა იმან, რომ საკომუნიკაციო არხები გაერთიანდა, ერთი და იგივე მყარი ჩაბეტონებული მესიჯი მიდიოდა ადამიანებამდე. ეხლა შეგვიძლია ასე ერთი კომუნიკაციით საერთოდ, თუმცა იმ ამბავში ოპოზიცია არ იყო მხოლოდ. Стия хакпан ходо პოზიცია არ იყო, მაგრამ ვიღაცამ უნდა დაიწყოს, ანუ ეს ხო ერთად არ ხდებოდა. თის როგორია უბრალოდ სამოქალაქო საზოგადოება მედია გაცილებით მეტად იყო. პოლიტიკოსის აზრი სწორედ ის არის, რომ შეიძლება ადამიანამდე რაღაც თემა თავიდან ბოლომდე არ მიდიოდეს და არ ესმოდეს და შენ უნდა აუხსნა, შენ უნდა წამოუწიო, შენ უნდა უჩვენო პოლიტიკურად როგორ იქნება მისთვის ეს, იმიტომ რომ ადამიანებისთვის ხმა ძალიან მნიშვნელოვანია და მათი ხმა რო დაიკარგება, უამრავი ადამიანის ხმა დაიკარგება, შემდეგ არჩევნებზე თუ 5%-იანი ბარიერი გვექნება, აი როგორ შეიძლება ვინმეს არაწუხებდეს ეს კეთილი. კეთილი ბორის, ეს გამოკითხვა რასაჩვენებს, თქვენ კი ახსენეთ, მაგრამ უფრო მეტი რომ გითხრათ ქართულ ოცნებაზე, რომ რომლის რეიტინგიც დინამიკაშიც თუ შევხედავთ წლების განმავლობაში ფაქტია, რომ დაბლა მოდის. ეს თან ჩანს მარტის მოვლენების მოვლენებიდან გამომდინარე, თან ეს გამოკითხვაც მარტში ჩატარდა და განსაკუთრებით საინტერესოა იმ კონტექსტში, რომ ანტიდასალურმა რიტორიკამ არა თუ არ იმუშავა პირიქით საწინააღმდეგო იმუშავა როგორც ჩანს ოცნების. ხო, რა თქმა უნდა, ქვეყანაში საიდანაც ადამიანები გარბიან ევროპაში და ამერიკაში, ჩვენ არ გვჭირდება კვლევა იმის მისახვედრად, რომ აქ ხალხს უნდა დასავლეთი და ის რომ მათი დასავლური მესიჯები არ იმუშავებდა ამის მიმჯერო და მაშინათვე, თუმცა მეგონა რომ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ ისინი თავიანთ კომუნიკაციას იმდენად შეცვლიდნენ, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდებოდა. ჩვენ და საბედნიეროდ ეს ვერ მოახერხეს, მათი მესიჯები არ გასწორდა და ახლა რაღაცნაირად, რა თქმა უნდა, გადიან კონსულტაციებს ადამიანებთან, რომელსაც ესმით არჩევნები, მაგრამ ის რომ იმეჯინ დროგონსის ჩამოყანა უნდა და ამით ახალგაზრდების მოსყიდვა, მგონია რომ ეს მესიჯი აი ამ კვლევასთან ერთად კომბინირებულად გვაძლევს სურათს, სადაც ქართული ოცნება აღარ არის ის ძალა, რომელსაც დაუშვათ 5 წლის წინ შეეძლო ადამიანების აზრით ძალიან მყარად მანიპულირება. თან ჩვენ აქ ვიღებთ თემებს, სადაც უკვე ახალგაზრდები არიან ძალიან მყარად ჩართულები, სადაც არის ახლა მაგალითად წამოწეული ბავშვების თემა და უკვე ისეთი საკითხებია, რომ მოზეს ტროლებსაც და ბოტებსაც კი ერიდებათ, რომ ადამიანები ამუნათონ და ერიდებათ, რომ საპირისპირო უმტკიცო. კვლევა ძირითადი პრობლემა თავიდან ბოლომდე არის ის, რომ ადამიანები ცხოვრობენ სიღარიბეში და ვერ ხედავენ იმას, რომ ქართული ოცნება არის ის ძალა, ვისაც შეუძლია ისინი ამ სიღარიბიდან გამოიყვანოს. მაგრამ აქვე მე ზოგადად ყველაფრიდან როგორც ხედავთ ოპოზიციისთვისაც დასკვნები გამომაქვს და აქვე ვერც ოპოზიციაში ვერ ხედავენ იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლია ეს ხალხი სიღარიბიდან გამოიყვანოს და უკეთეს ქვეყანაში აცხოვროს. კი, გასაგებია და რა ვიცი, მე შემიძლია დავიფიცო იმაზე, რომ თუ ჩვენ რო ეხა ნორმალური პარლამენტი კონდეს, ძალიან ცოტა ხანში მივიღებდით კანდიდატის სტატუსს და გადავდგამდით პირველ ნაბიჯს იმისკენ, რომ ევროპაში გვეცხოვრა, მაგრამ ადამიანებს შეგდებათ უფრო მკაფიო ხედვა, ჭირდებათ ალტერნატივის დანახვა და არ ჭირდებათ შინაარს გამოცვლილი სლოგანები, პენსიის ზრდის დაპირება, რომელსაც თითქმის ყველა პარტია გასცემს, რაღაცების სუბსიდირება და ასე შემდეგ. თუ ოპოზიცია მოახერხებს ამ ბურთის და მოედნის დაპყრობას და გულის გატანას პარლამენტში, მათ შორის აი პარლამენტში მიმდინარე მუშაობას როგორ უყურებთ? ზოგადად სკეპტიკურად ხართ განწყობილი, თუმცა იგივე რუსული კანონის წინააღმდეგ ჩვენ ნახეთ ძლიერი აქტიურობა მათ შორის პარლამენტში. ამასთან ახლაც საგამოძიებო კომისიის კონტექსტში ახლაც შეხვედრა მიმდინარეობს პარლამენტში და მომდევნო კვირას სასამართლო კლანის შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის კეჭისხა კიდევ ერთხელ დადგება დღის წესრიგში, რაც ერთგვარად არის ხომ ქართული ოცნების დამოკიდებულების ილუსტრაცია. ანუ ქართული ოცნების დამოკიდებულებაში თუ გულისხმობთ იმას, რომ მთელი საპარლამენტო ოპოზიცია ფეხებზე კიდე ამის ილუსტრაცია მათ მოახდინეს, დიდი ხნის პლანი სოლიდარულია ცალსახად უკვე განცხადებების რიტორიკის და გადაწყვეტილებების დონეზე. მე მესმის თუ რატომ აღაგზნებთ ბჭყალებში პოლიტიკოსებს სასამართლო კლანი და ასე შემდეგ ისეთი რაღაცები, მაგრამ მოსახლეობას ეს ყველაფერი მერწმუნეთ, რომ ფეხებზე კიდე, ანუ არსებობენ აქ უამრავი ადამიანი, ვისაც სასამართლოსთან არანაირი შეხება არ აქვს და სასამართლოზე ხო ტელევიზიიდან და მედიიდან იღებს
რაღაცეებს, ამიტომ ეს თუმცა ეს ხომ მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ აქ არის ორი კონტექსტი. ერთი ის, რომ კი რუსული კანონის შემთხვევაში შეიძლება რაღაც გავლენა იქონია იმან, რომ პარლამენტში საპარლამენტო ოპოზიცია ეგ რაღაცეებს ყვიროდა, მაგრამ სინამდვილეში მთელი სამუშაო გასწიეს ადამიანებმა, რომლებიც ქუჩაში იდგნენ და ისუნთქავდნენ გაზს და წინდა უკან დადიოდნენ. ის, რომ ამ პარლამენტში მუშაობას რამე შინაარსი აქვს, მე ამის ამჯერა. ერთადერთი შინაარსი, რაც შეიძლება ქონდეს, არის ის, რომ ადამიანებს ვაჩვენოთ, თუ როგორი ცუდია ქართული ოცნება. ხო, ფრუსტრაცია ხო მაგას გულისხმობს. და წარმოიდგინეთ კვლევა, სადაც უკვე თითქმის ყოველი მეხუთე ადამიანიც კი აღარ უჭერთ მხარს, როგორ შეიძლება ამ საზოგადოებას ეხა ჭირდებოდეს ის, რომ ისე ვაჩვენოთ, როგორი ცუდია ქართული ოცნება. ამათ ჭირდება. ანუ თქვენ არც საგამოძიებო კომისიის შექმნა შეხედავთ? ანუ საგამოძიებო კომისია თუ შეიქმნება, ძალიან კარგია, მაგრამ საგამოძიებო კომისიის დასკვნა არის სარეკომენდაციო ხასიათის და პირველივე დასკვნის წარდგენის ან წარუდგენლობის შემთხვევაში. თუმცა მის სარეკომენდაციო ხასიათს მეტად მნიშვნელოვანი იქნება მისი მიმდინარეობის პროცესი, როდესაც შეძლებენ ყოფილი მოსამართლეები. და ისე ის დასკვნა დაიდება, რომ ქართული ოცნება არ არის კარგი ხელისუფლება და ეს დასკვნა. არა, უფრო მეტი ადამიანი არ გაიგებს სასამართლო კლანის მოქმედებების და კორუფციის შესახებ, როდესაც ყოფილი მოსამართლე მაგალითად ბესარიო ნავალიანი მოყვება რა ტიპის მოქმედებებს? ანუ ყოფილი მოსამართლეების უბრალოდ ინტერვიუს თუ ჩაწერთ მაგ ადამიანებთან, ისედაც მიხვდება მთელი საზოგადოება, როგორი ხალხია და მათი გამოტანილი გადაწყვეტილება, მათი რა თქმა უნდა ნაწილის ყველასე არა, როგორ შეიძლება რომ მათი გადაწყვეტილებებით ვიღაცეები ციხეში მიდიოდნენ, მაგრამ ისე და ისე ამ ყველაფერს მივყავართ იმ დასკვნამდე, რომ ქართული ოცნება არის ცუდი, კი მათ ექნებათ უფლებამოსილება, რომ გამოითხოვონ რაღაცეები, მაგრამ წარმოიდგინეთ, როცა ერთი სახელმწიფო ძალა აკონტროლებს მთელს ხელისუფლებას, ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ისეთმა ინსტიტუტმა, რომელიც არის პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია, რაიმე მნიშვნელოვანი შედეგი დადოს, იმიტომ რომ პირველივე დასკვნის დროს უბრალოდ მათ ფიზიკურად დაშლია. რაც შეეხება ქართული ოცნებას, რატომ ამაზე ჯიუტოს, რატომ ჯიუტოს იმაზე, რომ ბავშვებს მათთვის მიზერული თანხას არაძლევენ და წამლებისთვის და გვატყუებენ, რომ თითქოს ამერიკა შესამალი არ არის ავტორიზებული და თითქოს ამერიკაში არ აფინანსებენ და იაპონიაში არ არის და ასე შემდეგ. რატო აკეთებენ ამ ყველაფერს? გაჯიუტდნენ, გონია რომ ეხა რაღაცნაირად დაბნეულები არიან, პირველად მათი არსებობის მანძილზე რუსული კანონის შემდეგ დაიბნენ და ვეღარაფერს ვეღარასწორებენ და ამის გამოყენება რა თქმა უნდა შეიძლება უბრალოდ ამის გარდა საჭირო რომ ალტერნატივა აჩვენონ და აჩვენონ თვითონ უკეთესები არიან, ისინი უცუდები არიან, ყველამ გაიგო. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბორის ჩელეყურუა.